ეს გზა ევროკავშირ ამდე მიგვიყვანს. Მრავალი თვია ქვეყანაში ამაზე მნიშვნელოვანი კითხვა არ ისმის. Არც უნდა ისმოდეს, რადგან ამაზე მნიშვნელოვანი არაფერია, მაგრამ პასუხი რა არის? Ჩვენ ვაკვირდებით საარჩევნო რეფორმებს, რომელიც მიმდინარეობს და უნდა დაასრულოთ. Უნდა მოგიწოდოთ, რომ დავასრულოთ ეს პროცესი ვენეციის კომისიისა და ოდირის რეკომენდაციების თვალსაზრისით, რომ ჩატარდეს სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები. Ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ამას ამბობდა, პარალელურად კი საქართველოს პარლამენტი ზუსტად საპირისპიროს აკეთებდა. Ამტკიცებდა საარჩევნო რეფორმას, რომელმაც ქვა მიაგორა ვენეციის კომისიისა და ეუთოს ოდირის, ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიული ინსტიტუტების ოფისის რეკომენდაციებს. Თქვენ გადაწყვეტთ, დამთხევა იყო ეს ამბავი თუ რაიმე დემონსტრირება. Europa, Europa, დაზრუნებს. Არის ხელისუფლება, არის ოპოზიცია. Ისინი იმიტომაც არსებობენ, რომ ერთმანეთს არ დაეთანხმონ. Ოღონდ თყვანმართლის გასარჩევად ქვეყნიში უნდა იყოს სამოქალაქო საზოგადოება. Ნებისმიერი ქმედება, რასაც დღეს საქართველო ახორციელებს ხელისუფლების მხრიდან იქნება თუ ზოგადად, უნდა შევხედოთ ევროკავშირის ცხრანაბიჯის შესრულების მხრიდან. Და ვხედავთ უკვე, რომ ეს ცალსახად პრობლემა იქნება, რასაც ცხადია მოყვება შესაბამისი შეფასება. ცხრანაბიჯის შესრულების შეფასებამდე შორი არ არის. Თეთრზე შავი დაწერილ დოკუმენტამდე ევროკავშირი ძალიან ბევრჯერ გვეტყვის, ვასრულებ თუ არა იმ ცხრა უმთავრეს მოთხოვნას, რომელიც წევრობის მოლაპარაკებათა გასახსნელად დაგვიწესა. ვენეციის კომისიამ ხელისუფლებას უთხრა: დახიეთ თქვენი საარჩევნო რეფორმა. ამის პასუხად ხელისუფლებამ დახია ვენეციის კომისიის დასკვნა. Георги Сиоридзе ის კაცია, ვინც ახალი კანონით თანამდებობას დაკარგავს. ცესკოს თავმჯდომარე სულ ერთი მოადგილე დარჩება, არაპარტიული კვოტით. Პარტიული მოადგილის თანამდებობა კი 2021 წლის 19 აპრილს შარლ მიშელის შუამავლობითა და დაჟინებით მიღწეული კომპრომისია. მის გარდა ცესკოში კიდევ 8 პარტიული წევრია. Комиссия თავმჯდომარე ამბობს, რომ რაც უნდა წერონ და იკითხონ ვენეციის კომისიამ და ოდირმა, არ გააუკუნდეთ თანამდებობაო. ცვლილებებით ოპოზიციის გავლენა არ შესუსტდება და საერთოდაც ის პარტიული მოადგილე ზედმეტი თავის ტკივილია და არაფერი სხვა. Ეს ასევე ამაზე მიუთითებს პრაქტიკა, თუნდაც იგივე დღეს მოქმედი მოადგილის პირობებში, როდესაც მისი ამ პოზიციაზე განწესების პირობებში მხოლოდ და მხოლოდ დღევანდელ დღემდე პოლიტიკური განცხადებები კეთდებოდა, ის ვერ გამოვიდა პოლიტიკური მიკერძოებიდან, არათუ გამოვიდა არამედ რამდენიმე კვირის წინ ისიც ნახეთ, რომ ის ასევე მან ასევე პოლიტიკური საბჭოს წევრის პოზიციაც დაიკავა. საკანონმდებლო ცვლილებათა დასაწუნებლად ოპოზიციას მთავარი არგუმენტი აქვს. ვენეციის კომისიისა და ოდირის ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის უარყოფითი დასკვნა, რომელმაც ძალიან გაიკვირვა, როდესაც ხელისუფლებამ პირდაპირ მიახალა. Ცვლილებები სასწრაფოდ მომზადდა მართველი პარტიის ინიციატივით ვენეციის კომისიის მომხსენებლებს. განუცხადეს, რომ ცვლილებათა პროექტზე მუშაობისას კონსულტაცია არც ოპოზიციურ პარტიებთან შემდგარა, არც სახელმწიფო ინსტიტუციებთან, მაგალითად ცესკოსთან და არც სამოქალაქო საზოგადოებასთან. ვენეციის კომისიას არც ერთი საკუთარი მოსაზრება, არგუმენტი არ აქვს მოტანილი ძველი წესის აღდგენასთან დაკავშირებით. ვენეციის კომისია ეყრდნობა მხოლოდ ერთადერთ რამეს, 19 აპრილის შეთანხმებას. ჩვენი პასუხი ამაზე არის მარტივი. 19 აპრილის შეთანხმება არ არსებობს, ასეთი შეთანხმება ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის არ არის აქტუალური და ანულირებული. როდესაც ჩვენ დეკემბერში მოგვივიდა დასკვნა ვენეციის კომისიისგან, ერთობლივი დასკვნა, პირდაპირ ნახეთ, რომ ეს დასკვნა იყო აბსოლუტურად დაცლილი ყოველგვარი სამართლებრივი არგუმენტაციისგან. ვენეციის კომისიისა და ოდირის ფასი და წონა ხელისუფლებამაც კარგად იცის და ნებისმიერმა სხვამაც, ვინც ევროპის კონტინენტზე ცხოვრობს და სახელმწიფო შენების პროცესთან რაიმე შეხება აქვს. Რომ არ სწოდნოდა, იგივე სპიკერი პაპუაშვილი 22 სექტემბერს არ გაუგზავნიდა საარჩევნო კოდექსის ცვლილებათა პროექტ შესაფასებლად. Მაგრამ როდესაც ისეთი დასკვნა არ ჩამოვიდა, რომელსაც სავარაუდოდ ელოდა, ხელისუფლებამ ყველაზე ავტორიტეტულ არბიტრს თავში წამოარტყა, ზედმეტი მოკდისო. ვენეციის კომისია არ არის ხატი და არ არის ჭეშმარიტება. ვენეციის კომისია გასცემს რეკომენდაციებს და თქვენ თუ იმის უნარი არ გაქვთ, რომ გაუწიოთ არგუმენტირებული შეპასუხება, ეს თქვენი პრობლემაა. სექტემბერში დაწყებული განხილვა ვენეციის კომისიამ და ეუთოს ოდირმა დეკემბერში დაასრულეს. იქამდე ნოემბერში საქართველოსშიც ჩამოვიდნენ და შეხვდნენ ყველას, ვისი აზრით რამეთ ფასობს. ეს არის ამომრჩევლის მოსყიდვა, დაშინება, ეს სავარაუდო ფაქტები, ამასთანავე ყველაზე დიდი პრობლემა ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება. სწორედ აი ეს წინაღობები არსებობს იმისთვის, რომ ჩვენ დღეს ეჭვი ქონდეს იმაზე, რომ შეიძლება 24 საარჩევნები კვლავ დაძაბულ სიტუაციაში წარიმართოს.
შეთავაზებული ცვლილებები არასაკმარისია კონსენსუსზე დაფუძნებული პოლიტიკური პროცესის უზრუნველსაყოფად. Decembrie დასკვნაში ჩაწერილი ეს ერთი წინადადება უკვე განაჩენია. Ყველაფერი დანარჩენი ლირიკაა და ტექნიკური იწილო-ბიწილო. Მაგრამ ხანდახან იწილო-ბიწილო წანუ დეტალები საინტერესოა. Ვენეციის კომისია ნებისმიერი ცვლილების შესაფასებლად უმთავრეს კრიტერიუმად იყენებს საზოგადოებრივ აზრსა და განწყობას. მარტივი დემონსტრაცია. Შეგიძლიათ დათვალოთ, რამდენჯერ წერია 14 გვერდიან დასკვნაში სიტყვა ნდობა. 15 ჯერ. Სიტყვა კონსენსუსი კი 25 ჯერ. Ეს არის ქვეყანა, სადაც არც ერთი ფაქტი არ დადასტურებულა არჩევნების გაყალბების ბოლო 12 წლის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში. დასკვნაში, რომელიც ხელისუფლებასა და მის ჯიბის ოპოზიციას არ მოეწონა, ნათქვამია, რომ საარჩევნო წესები შესაცვლელია, მაგრამ იმ ვარიანტს, რასაც მაშინ პირველი მოსმენა ჰქონდა გავლილი, მეორემდე არ უნდა მიეღწია. მეორე წინაკვირაში ჩატარდა, მესამე და ბოლო 4 დღის წინ. Შევასრულოთ ყველაფერი და გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ წლის ბოლოს ევროკავშირმა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ საქართველომ დაიწყოს მოლაპარაკებები წევრობასთან დაკავშირებით. Ამის დრო ჯერჯერობით არსებობს, ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ თხოვთ მართულ პარტიას, რომ გადახედოს ამ ცვლილებებს და მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ შეასრულებს ყველა ცხრა დათქმას და მათ შორის იმ ნაწილს, რომელიც ეხება არჩევნებს და საარჩევნო რეფორმას. პარტიული მოადგილის თანამდებობის გაუქმების გარდა ქართული ოცნების ცვლილებებით იცვლება კომისიის თავმჯდომარისა და უპარტიო წევრების არჩევის პროცედურა. Თუ შარლ მიშელის შეთანხმება წოდებული დოკუმენტით მათ ასარჩევად პარლამენტის წევრთა 2/3, ანუ 100 დეპუტატს უნდა მიეცახმა, ახლა 90 მხარდამჭერი საკმარისი იქნება, რაც ხელისუფლებისთვის პრინციპში შეგროვებადია. Კანდიდატთა შერჩევა, რაც პრეზიდენტის პრეროგატივა იყო, პარლამენტის თავმჯდომარის უფლებებში გადადის. Ევროპული დასკვნა ამ ცვლილებათა გეგმის გაუქმებას და ძველი ვარიანტის დაბრუნებას ითხოვდა. Რა, ეს უნდა წარადგინოს პრეზიდენტმა, რომელიც არის ანტიკონსტიტუციური, კონსტიტუციის ქმედებებით. ბოლო წლებში საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილებათა სიხშირე გამაოგნებელია. Amasters juridiuli ekspertizisa da demokratiis qvelaze saheliani ori organizatsia. Da tsvilad aghtsers tsinsva ukuslis istorias, romelis 2021 tsilis shemde kveqanas gautavebel orontrialshi atskhovrebs. Ogon takhla saubari araris mkholot ert tsalke aghebul organul kanonze. Saubaria Eurokavshiris tsamoqenebuli 9 pirobidan ertis, meotkhe nabiji shesrulebaze, romelis tavisupali archevnebis chatarebasa da evropelta rekomendatsiebis srul gatvalisinebas kutkhobs. Ამ თქვენი განცხადებებით და ნაბიჯებით, რომელსაც დგამთ, დღეს აფორმებთ 9 რეკომენდაციიდან ერთ-ერთის განზრახ გამიზნულად დარღვევას და ჩაგდებას. ეს რეკომენდაცია ჩავარდება ამ ცვლილებების გასვლის შემდეგ ევროპული. Ასევე იგივეს უპირებენ ბიუროსთან დაკავშირებით და ასევე არაპირებენ სასამართლოსთან დაკავშირებით ცვლილებების მიღებას და რეკომენდაციების გასვლას. Ანუ დღეის მონაცემებით დაზამთრულებით შემიძლია გითხრათ, რომ 3 რეკომენდაცია 9-დან უკვე განწირულია ჩავარდნისთვის. ევროკავშირის წარმომადგენელს თუ შეუთანხმებთ, მას გონიათ, რომ ევრჩი, რომელიც აღზის, მისი დანიშნულება რომ სუვერენული სახელმწიფო მივიდეს იმასთან და რაიმე თავის კანონმდებლობაში შეუთანხმოს. ეს არის წარმოუდგენელი მიდგომა. საქართველოს ხელისუფლებას წინა ნოემბრისთვის 12 რეკომენდაცია ჰქონდა შესასრულებელი. ყველას გვახსოვს, რომ 3 შეასრულა და კანდიდატის სტატუსი მაინც მიიღო. იქნებ იგივე ანგარიში აქვს ახლა. 9 ნაბიჯიდან ყველას თუ არ შევასრულებ, წევრობის მოლაპარაკებას მაინც გამიხსნიანო. თუმცა ბევრს ეშინია, რომ ანგარიში ზუსტად ისაა, არ შევასრულებ და მოლაპარაკების გახსნას ჩაფლავდებაო. ვენეციის კომისიისა და ODIHR-ის რეკომენდაციები სავალდებულოა, რომ გათვალისწინებულ იქნეს ევროკომისიის იმ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, რომლითაც ჩვენ გასული წლის ბოლოს მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი. ეხლა მოდით ნახოთ ვენეციის კომისიაში რა წერია. ვენეციის კომისიის დასკვნას სამართლებრივი შეფასებების გასულიათ არის დაცული. ხელისუფლება სრულად არის მომართული, რომ ცვლილებები არამხოლოდ გაამართლოს, არამედ მათი მიღების აუცილებლობა ოპოზიციასა და სამოქალაქო საზოგადოებას გადააბრალოს. თქვენ რომ ვცდილობთ არჩევნების საბუტიერებას, ჩვენ გეწინააღმდეგები და ისეთ კანონებს წერდავიღებთ, როგორიც გვინდაო. საარჩევნო კოდექსის ცვლილებები დაჩქარებულად ქართული სამოქალაქო საზოგადოებისა და ევროკავშირის ჯიბრით უმრავლესობამ სასწრაფოდ მიიღო. ასე იქცევა 26 ოქტომბრის არჩევნები ხმის მიცემად არამხოლოდ კონკრეტული პარტიისთვის, არამედ ევროკავშირისთვის. Კი ან არა?